ეს ტარიფის და არის თვითნებური, რომელიც არ ექვემდებარება მგზავრობის დროს თანხის გადახდას. ამაზე დილიდანვე სამსახურები გასულები არიან, ვისაც ეუალება მონიტორინგი, აფიქსირებენ იმ ლოტებზე, სადაც უკანონოდ არის ფასი გაზრდილი და აუცილებლად გაკტარდება სანქციები კომპანიის მიერ, რომელიც არ აღმოფხვრის აი სრულ უკანონოდ. სანებართო პირობების დარღვა, ეს არის თვითნებურად გაზრდილი ტარიფი, ეს არის რეგულირებადი ფასი, ეს ფასი მიღებული აქვს აკრებულოს დადგენილებით და კანონს და მოთხოვნას უნდა დაემორჩილოს ყველა.